მოგესალმებით, ამით ჩემო მეგობრებო, დაიწყო ახალი კვირა და თქვენთვის იშლებათ არო, ოშოცენტ არო, კვირის პროგნოზი. როგორ გძნობთ თავს, როგორი განწყობით იქნებით მთელი კვირის განმავლობაში, მთელი კვირაც როგორი განწყობით იქნება თქვენთან მიმართებაში, ამასაც ხო დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორ მოგემართებათ ხელი სიტუაციებში, ჩანაფიქრებში, დიალოგში, როგორ წარიმართება ურთიერთობები და ასე შემდეგ. Vnachot, abam, dar și videos polom de micuret mismine, ce libat kventvis rezonirdes, kventvis i hoses informația, kvents chorebas miesa da costat, kvents rezonirdes es informația rats gajherdeba. Abam, vnachot, eti ra informația amova, rogor hedas, tlianat kviras. Tlianat kviras, rogor hedas, vnachot, eti chef hedot. Rogori khasiatit ikneba mteli kvira, rogori energetikit, rogori informatsiebi ikneba shevekitkhot erti, vnakhot ras gvichveneps. Oshozentaro. Aba shekhedet ekhla. Акчанс ესეთი სიტუაციები, თითქოს ცეცხლთან თამაში გიზი დავთ. Ძალიან კარგიც არის. Ცხოვრება ეს არის, საინტერესოა ცხოვრება, მინდა გითხრათ. Თავისი მარცხიანად, თავისი გამარჯვებიანად, რაღაცა ხან ვმარცხლებით, ხან ვიმარჯვებთ, ხან გწყინს, ხან გვიხარია. Ხო, აი ძალიან საინტერესოა, ხო? Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ ხვალინდელი დღე თქვენს ხელთაა. Rogori scenarii იქნება თქვენს მიერ შექმნილი გონებაში, აი ისეთი იქნება ხვალინდელი დღე და მთლიანობაში მთელი კვირა. Აქ ჩანს ესეთი არკანი, ეს არის გაერთიანება ცეცხლის და წყლის ენერგიები. Ძალიან რთული სიტუაცია, მინდა გითხრათ, იქნება სირთულეები, იქნება სიხარულიც და იქნება საინტერესო მომენტებიც, კარგად საინტერესო მომენტებიც. Შეიძლება წყენებიც იყოს, მაგრამ ამ წყენებს ჩაანაცვლებს სიხარული. Ნახეთ როგორ არის, ცეცხლი რომელიც აქრობს, ესე წყალი რომელიც აქრობს ცეცხლსა, ცეცხლი რომელიც აშრობს წყალს. Აქ მთავარი რა არის, რომ თქვენ უნდა დაბალანსდეთ. გესმით, უნდა დაბალანსდეთ, რომ სამყაროს უღარ საერთოდ ზომიერება. Art ძალიან რომ არ გადაეშვათ აი ამ ვნებებში და რომ უნდა გაწონასწორდეთ, უნდა მიიღოთ ზომიერად. Სიყვარული იქნება, სიხარული იქნება, წარმატება იქნება თუ რაც იქნება, ყველაფერი უნდა მიიღოთ ზომიერად. Შემდეგ ნახეთ მეორე არკანი ამოდის. Ai ესეთი ორსახოვანი ადამიანი. Შეიძლება შეგხვდეთ ასეთი ადამიანი ცხოვრებაში, ნუ მთელი კვირის განმავლობაში. Შეიძლება ახლა თქვათ, რომ ну ისეთი კარტები ამოდის, რომ საერთოდ ესე ხდება. Კი ბატონო, ხდება როგორ არა, მივდივართ, გზაზე ხვდებიან ადამიანები, რომლებიც არიან ორსახოვნები. Მედალს ორი მხარე აქვს, ერთი წაღმა, მეორე უკუღმა. Წაღმას რომელსაც ხედავთ, მაგრამ უკუღმა რომელსაც ვერ ხედავთ. Აი ეს არის ზუსტად ის სიტუაცია. Ხედავთ სახეს, მაგრამ მის მიღმა, მისი სული რა არის, რას ფიქრობს, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, ამას ბოლომდე ვერ იგებთ, ვერ არკვევთ. Ხო, მერე ამის შემდეგ ამ კვირაშივე იქნება რაღაცა ძალიან კარგი პერსპექტივები, რომელიც დაისახება ამ კვირაში და ძალიან კარგი გაგრძელება ექნება, მინდა გითხრათ. Აბა ვნახოთ ეხლა. Ეხლა სათითაოდ მივყვეთ. Აი ამას ჯერ. Ამას მივყვეთ, სადაც კარტი გეუბნებათ, რომ გაწონასწორებულობა უნდა შეინარჩუნოთ. Რომ არაყვეთ აგრესიას, არაყვეთ სიბრაზეს და აგრეთვე არაყვეთ არ ჩაგიძიროთ მან, რა ქვია, დეპრესიამ. დეპრესიამ არ გაგიყოლოთ, ასე ვთქვა, თავის გზაზე. Იმიტომ რომ ესენი ყველაფერი არის ენერგია. ენერგიებია ეს ყველაფერი, ხო? სიხარული, წყლის ენერგია, ცეცხლის ენერგია, ჰაერის ენერგია, მიწის ენერგია, ხო? ეს ყველაფერი არის ენერგიები. Ზედმეტად არც დეპრესია არ ვარ გადა, არც ფიქრები, ზედმეტად არც დიდი სიხარული და დიდი სიყვარული. Მოკლედ სამყაროს უყვარს ბალანსი, დაბალანსება. აი ნახეთ, თეთრი და შავი ენერგიები ერთ ბალანსში. Თუ რომელიმე მოიმატებს, უკვე ეს არის დისბალანსი. გესმით, შავი ენერგიები თუ მოიმატებს, ესეც არის დისბალანსი. Ამიტომ უნდა იყოს
გაწონას წორებული. Იმწუ ჩუნდა გააკონტროლოთ თქვენი თავი. Მოდის მაგალითად უარყოფითი ფიქრები, გააკონტროლეთ თქვენი თავი. Რა ფიქრებია? Რა არის ეს? Საიდან მოდის? Რა უნდა ამ ფიქრებს? Რატომ არ გასვენებენ? Ხო? Შეეკითხეთ საკუთარ თავს, გაანალიზეთ ის ფიქრები და გაუშვით წარსულში, თუ არამის არაფერს მომცემი არ არის ეს ფიქრები. Ხო, ახლა ვნახოთ ჩვენ ამ პირველ არგანზე, რა არის, რა გაგრძელება ექნება ამ პირველ ინფორმაციას თქვენთან მიმართებაში. Თქვენ ჩახართ აქ სუფთა სულის ადამიანი და ძალიან ადვილად შეიძლება, ძალიან ადვილად შეიძლება, რომ თქვენ გადადგათ ისეთი ნაბიჯი, რომელსაც ძალიან დიდი შეცდომა მოყვება და მერე იტყვით, რომ ვაი, ხო გესმით? Მაგრამ სამყაროს ძალიან უყვარხართ. Თითეული აი ეს მცდარი ნაბიჯი თქვენი სულის წრთობისთვის იქნება. Იმისათვის, რომ თქვენ ჯგუა ისწავლოთ, იმისათვის, რომ თქვენ დაბრძენდეთ და აი ასეთი სულელუკას როლში არიყოთ, როგორც ამ არკანს ქვია სულელი, ხო? Ეს არის ბრიყვი ადამიანი, ძალიან გულკეთილი ადამიანი. Სამყაროს უყვარს ეს ადამიანი, ხელის გულზე ატარებს, შეიძლება ითქვას. Როცა დაეცემა, აყენებს ფეხზე, გააგრძელებინებს ცხოვრებას, მერე თან აკვირდება, იცით? Აბა, ვნახოთ ერთი სადამდე ივლის ასე ჭკვიანურად. Მერე ისევ ფეხი წაუწდება, ისევ წამოაყენებს ფეხზე, ისევ და ისევ. Მოკლედ, ეს ადამიანი არის აი ასეთი გამოუსწორებელი გულკეთილი. Ეს ამოვიდა ამასთან დაკავშირებით. გადამეტებული სიყვარული, გადამეტებული სიკეთე ახასიათებს ამ ადამიანს. Ნახოთ, აბა ეხლა ჩვენ შევეკითხოთ, რამდენად გაუმართლებს ამ ადამიანს, ხო? Რამდენად გაუმართლებს? Ეს არის ფიზიკური სხეულის და სულის წრთობა, აი ეს პროცესი, რაც მიდის ამ ადამიანში. Სიყვარულის გზით ცხოვრობს. Ნახოთ, რამდენად გაუმართლებს ამ ადამიანს და ამოვიდა კიდევაც აი ესე, როგორც ბავშვი. Როგორც ბავშვი, ესე იგი ზედიზე დამოვიდა, ნახეთ, ეს ადამიანის ნაბიჯები, რომელიც, იცით რა არის, ამ სამყაროს მიუხედავად ყველანაირი წყენებისა, მიუხედავად ყველანაირი სულიერი ტკივილისა, რაც მას გამოუვლია ცხოვრებაში, მაინც ძალიან ისეთ ლამაზ ფერებში უყურებს, როგორც სისარტყელას, აი ისე. ბავშვებით უმანკოს სული აქვს, მაგრამ დააკვირდით ბავშვს, რომელსაც ჭირდება ზედამხედველობა, დამრიგებელი, რომ იქ ფეხი არ გადადგა, შეიძლება გადავარდე. Მართლაც ნახეთ ბავშვი, რომელიც მიმდგარია რაღაცა უფსკრულის პირას და ის მიდის წინ, ხედავს მარტო ცისარტყელას, ლამაზ ცისარტყელას, აი ეს იზიდავს, ეს ხიბლავს მას, მისკენ მიაბიჯებს, გესმით? Და აი ამ ასე ვთქვათ, ერთგვარი დემონური ხიბლის ქვეშ მოქცეული ადამიანი ძალიან ხშირად დგავს ისეთ ნაბიჯებს, რომელსაც მისთვის შეიძლება ძალიან ისეთ სავალალო რაღაცა მოუტანოს, გესმით, ასეთ ადამიანს. ეს ერთი და ეს მეორე ამოვიდა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ანუ თქვენთან მიმართებაში, და ეს მიიღეთ, ეს დარიგება, როგორც აი გამაფრთხილებელი, ვისაც ენიშნება ახლა ეს სიტუაცია და ეს მისი ხასიათი, მისი ბუნება. Რაც შეეხება ხა მეორე არკანი, სადაც ჩანს ლიცემერსტვა, ასე რუსულში არის ესეთი ორსახოვნება, ხო? ადამიანი ერთს გეუბნება, მეორეს ფიქრობს, ერთს გიმტკიცებს, მეორეს ფიქრობს გულში, გეუბნება, მიყვარხარ, დაიჯერე ჩემი, მაგრამ ამ დროს გულში მეორეს გეუბნება. ნახე, თან იცით რა არის, შეიძლება დაგწინოდეთ კიდევაც გულში, რომ ნახე, როგორ შევაყვარე თავი და მას გონია, რომ მე მასზე ვგიჟდები და ამ დროს იმან კი არ იცის მე რა მაქვს გულში და მოკლედ აი ასეთი არკანია ეს. ამას ქვია პროექცია. პროექცია, სამსახოვნება, ხო? თქვენ წარმოიდგინეთ, ამ ადამიანს გააჩნია კიდევ რაღაცა უფრო მეტი სახეები. მამაკაცებისთვის თქვენს წინაშე დგას სამსახოვანი ქალი და ქალბატონებისთვის თქვენ წინაშე დგას მამაკაცი, ასევე სამსახოვანი ტრიდე, ასე ვთქვათ, სამსახოვანი ადამიანი. მიხვდით, ხომ, რასაც ვამბობ? ესე იგი, ნიღბები აქვს მორგებული, რა ვიცი, რამდენიმე ნიღაბი მორგებული, როცა როდის რომელი სჭირდება, იმ ნიღაბს ირგებს. Და მშვენივრად კარგად გამოსდის ფოთაშორის აი ეს ამბავი. ვნახოთ ახლა, შემდეგ განვაგრძოთ აი ამ სამსახოვნებასთან დაკავშირებით, ამ პროექციასთან დაკავშირებით, ამ თვალთმაქცობასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება იყოს აი ამ იმდინარე კვირას თქვენთვის, თქვენს წინაშე. დადგეთ შეიძლება აი ამ ფაქტის წინაშე, ასეთ სიტუაციაში, ვნახოთ.
ვნახოთ. Ძალიან კარგი, მე მგონი თქვენ დროულად აღმოაჩენთ აი ამ რაღაცას, ამ ფარისეულობას თუ რაღაცას. Მე უკვე ეს მიხარია, იმიტომ რომ თქვენ იმდენად დიდი გამოცდილება გაქვთ, რომ შეიძლება არც შეცდეთ რაღაცა ისეთნაირად დააფიქსიროთ დროულად და გაუშვათ დროულად წარსულში. Თუმცა მტკივნეული იქნება ეს თქვენთვის და რა არის იცით, იმედგაცრუება კიდევ ერთხელ. Idee vertical imediat când s-a rupt aicneva. Magram jobs isev droulat. Agmoacinot es ragatsa. Nerat stilobst kvens mod uebas, kvens asev tkot gatsurebas, dat kvens tvalepsi shekras, rakvia kvishi shekras, vidre tkven mod udet, da bolondi am ragatsa jaobshi chaidzirot. Citruis jaobshi. Tkven nakulobt kvens tavshi, ძალიან ისეთ ძალებს, რომელიც და იცით როგორი ის არის, ეს არის ენერგია, რომელიც სულ თავდაპირველად რომ დაიბადება ადამიანი, აი სუფთა ენერგია, სუფთა სული, ხო? Აი ის ენერგია გშველით თქვენ, აი სუფთა სული, რაღაც თითქოს გამოიძახებთ აი ამ ენერგიას საჭიროების და მიხედვით, რომ დაგჭირდებათ, აი ესე. Da, აი ეს გეხმარებათ ამ ყველაფერში, რომ თქვენ დაინახოთ აი ესეთი მანკიერება ადამიანისა. მესამე ჩანს ყვავილობა. Ყვავილობა ეს არის ფრიად წარმატებული არკანი. Თქვენ ჩანხართ აი ესეთნაირად, არ ვიცი როგორ გითხრათ, გასხივოსნებული? გასხივოსნებული რაღაცა ესე შარავანდედივით, რაღაც გამარჯვების რაღაცა ესეთი გასხივოსნება გაქვს, დიდი სიხარული. ვისაც დედობა უნდა დედა გახდება, მამაკაცებისთვის, ვისაც დაოჯახება გინდათ, ან ვინც მოიაზრებთ დაუშვათ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ბედნიერებას, ისინი მიაღწევთ ბედნიერებას, ეს ფინანსური იქნება, დაოჯახება იქნება, შვილის სკოლა იქნება, თუ საყვარელ ადამიანთან შერიგება და საყვარელი ადამიანის მონახლა იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. Მოკლედ თქვენ ნებისმიერ სიტუაციაში რაღაც დიდი ბედნიერება გელოდებათ. Მოდით ვნახოთ ამის გაგრძელება, დადასტურება. დადასტურება ვნახოთ, აბა. მომავალში თქვენი ბედნიერების დადასტურება. Კი ბატონო. Amas shekhedet. Ეს არის მოციფულობა, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც აი ამ ყველაფრიდან რაც კი გითხარით, ხო? Რაც კი გითხარით, მე მგონი ეს არ არის მარტო ერთი კვირის პროგნოზი. Ეს არის აი ამ კვირაში რაც უკვე ჩანს ეს ტენდენციები, გესმით, ეს მინიშნებების სახით თუ რაღაცა აი ნიშნები, მინიშნებები და რაღაც საწყისები, რაც დაიწყება და განვითარდება აი ასეთნაირად. Ai aset nairat. Tkven chanxart zalyan iseti bedinieri, kidev geunebit rasats rashits nakhulobt bedinierebas, ai iseti bedinieba geknebat. Zogi bednierat gznobs finansebshi, zogi ojakhshi, zogi jamtelob, zogs jamtelobas chirdeba, jamtelobis dabruneba da ase shemdeg. Da ak chans tkveni mociphuloba, tkveni ase vtkat ertgvari dabrzeneba, sulis crtoba. Dadgeba tkven chkhovrobashi iseti periodi, rotsa ai dajdebit. Dajdebit da gagakhsendebat tkveni tsarsuli. Tsarsuli da itsit ra ari gagegimebat da sasiamounot gagegimebat da madlobas etqit samqaros gmerts rom madloba gmerto. Madloba gmerto rom amas qvelapers გამომატარე მშვიდობიანად და რომ მე აქამდე მოვედი და ვარ წნარად მშვიდად გაწონასწორებული და რასაც ვიხსენებ ახლა უკვე მეცინება და მეღიმება ამ ყველაფერზე. Მადლობ და მაპატია ღმერთო ყველანაირი მცდარი ნაბიჯისთვის და მადლობა რომ მიცავდი, მადლობა რომ მეხმარებოდი და მადლობა რომ მომიყვანე აქამდე. მშვიდობიანად და კარგად. Ai ესეთი სიტყვებით მიმართეთ სამყაროს, როცა იგრძნობთ თავს აი ასეთ მდგომარეობაში და საერთოდ მადლობა ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერი წარმატების დროს, როცა გრძნობთ რომ ეს წარმატება აი ესეთნაირად შემოდის და გულს გაგიხარებთ, უთხარეთ სამყაროს დიდი მადლობა ყველაფრისთვის. Სამყაროს ეს ძალიან მოსწონს, ღმერთს ეს ძალიან მოსწონს და უფრო მეტად მოგიმართავთ ხელს, უფრო მეტად დაგიდგებათ გვერდით. Აი ესე. Თქვენთვის გაიშალა ოშო ზენ ტარო, შემოკარგებო მთელი კვირის ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ვისაუბრეთ მთელი კვირის ინფორმაციაზე და არა მარტო მთელი კვირა. Მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო მეტიც არის, იმიტომ რამდენი რამე ერთ კვირაში უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოხდება. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაპეთ ვიდეო დალაიქებაზე, აი დალაიქების ნიშანზე.
Titeul tkveni da laikeba umnishnelovanetsia pirvel rikshi tkventvis, chemtvis rogorc samotivatsiot, tarostvis da taros arxis tsarmadeba ganvitarebistvis. YouTube-is administratsia titeul videos amotsmebs ai aseti laikebis raodenobit, ase rom titeul tkven daganis da laikeba da moçoneba zalyan mishnelovani ikneba chemtvis da chveni saerto taros arxis tsarmadeba ganvitarebistvis. Răcirea personalurat aros gardis gărsii surat, visat smoge surubat aros gărsla personalurat, ești cu zăjaru gărsla. Visat personalurat smoge surubat, ce gătile de Americo, ce mdeg numerze, huti tsxrat tsxra, huti shvidi shvidi, sami otri sami. Vime urep huti tsxrat tsxra, huti shvidi shvidi, sami otri sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și să dați knebaft. Da, mire, că da, mi-e mesaje, da, cu 4 sati, da, kventvis gavshalot, arot, kventvis personalurat. Roțat kventviton i knebit, șem kitweli, da, rostan. Kventviton e sau brebit, da, rost. Kventviton da, suat, șegit, hreps, da, mire, dim șegit, hreps, pasu, hreps. Am informații, kventvis knebit, gavtri lebuli, anu șei ara rebuli, gaz onas o rebuli, da, dam șvi debulit. Mina visurut jamtelova, bedinire bag argat opnada, hotișeți în aconodet, bedinire trebuie bitcoin, mama va fi hotărâtă.